მოგესალმებით, მეგობრებო. როგორც ვთქვით, მე ვარ ჯუნა ნონიაშვილი, ბიუტი ბლოგერი და დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ახალი პროდუქტები. როგორც ვთქვით, გამოწერეთ ეონა თავარდგელაძის Beauty and the Box პირველად და ძალიან მაინტერესებს რა პროდუქტები ამოვიდა ამ ბოქსში. თუ ბოქსში ჩემთვის ყველაზე ნაცნობი პროდუქტი აღმოჩნდა ზევან სტოკჰოლმის თვალის კონტურული ფანქარი, რომელიც გამოიყენება პროფესიონალური მაკიაჟისას და აქვს კრემისებული სტრუქტურა. რამდენჯერმე მქონდა უკვე ეს ფანქარი, ეს არის ჩემთვის პირველი ამ სერიიდან. აქვს ძალიან კარგი ფუჭკინვალება, რომელიც ჩემი აზრით ამ სეზონისთვის ძალიან ტრენდულია, ამიტომ ახლავე თქვენს ყველას გაჩვენებთ. მეტია, რომ კარგად გამოჩნდება, არის ძალიან ინტენსიური. და ძალიან მიყვარს ამით ან smoky eyes მაკიაჟის გაკეთება, ანუ რაღაც ფუჭკინვალების მიმიჭება ჩემს ახალს მაკიაჟისთვის. ნუქსის ამზეც აქვს ძალიან ძალიან მსუბუქი არომატი, ამიტომ მე ვფიქრობ დამატებითი პარფიუმი აღარ გჭირდება და დღის საათებში შეგვიძლია უბრალოდ იყოთ ნუქსის იმედზე, დავიტენიანოთ ჩვენი კარი და მივანიჭოთ მას ძალიან კარგი სუბნელი. მესამე პროდუქტი, რომელიც ასევე თვალში საცემია, ეს არის ზარიცის კონტურული სტიქი, რომელთაც მაკიაჟის გაკეთება ძალიან აქტიურია. აი ასე გამოიყურება, საკმაოდ მუქი ფერია და კონტურინგისთვის მე ვფიქრობ მშვენიერი იქნება. კიდევ ერთი პროდუქტი, ეს არის Hashorios სტიქი, რომელიც მე არასდროს გამომიყენებია. აღწერაში კი უწერია, რომ ჩვენს ლოღებს და ტუჩებს აძლევს ძალიან კარგ მოვარდისფრო შაფანისფერ შეფერილობას. შემდეგი პროდუქტი არის Vichy's Slow Age Soft Fluidy, რომელიც ყისიერად ადამიანებს კანს, იცავს მას დაფერებისგან და გარემოს ზემოქმედებისგან, შეიცავს მინერალებს და თერმულ წყლებს. იგი პროდუქტი, რომელიც Beauty Box-ში ამომავლდა, ეს არის Velidas გვირილის ზეთი, რომელიც გამოიყენება მასაჟისას, რომელსაც აქვს ძალიან კარგი სუნი მცენარეების. ძალიან სასიამოვნოა, ვისაც ბუნებრივი სუნები მოწონს. შემდეგი პროდუქტი, რომელიც ბოქსში ამოვიდა, ეს არის ბიფაზის მინერალური წყალი 4 ლიტრში მგრძნობიარე კანისთვის, რომელიც ძალიან კარგად აშორებს მაკიაჟს, ამავდროულად ატენიანებს ძალიან კარგად, ამიტომ ჩემი აზრით ამის რუტინაში დამატებითი დამატენიანებელი ამის შემდეგ აღარ გჭირდება. და ბოლო პროდუქტები არის Nature Moas შხაპის გელი ბამბუკის არომატით და ასევე შხაპის შემდეგ დასატანი ტანის ლოსიონი ლეგვის არომატით. ეს პროდუქტები არ მქონია დაფესტა, თუ მომეწონება, რა თქმა უნდა, აუცილებლად შევიცენ. ეს იყო სულ იმ პროდუქტების ჩამონათვალი, რომელთა გაცნობაც თქვენთვის მინდოდა. შეგახსენებთ, რომ ბოქსში სულ 9 პროდუქტი ამოვიდა, 7 სრული ზომის და 2 ცალი ტესტერი. მათ შორის იყო ჩემი უსაყვარლესი ფანქარი ზევან სტოკჰოლმ, თვალის პროფესიონალური კონტურული მაკიაჟისთვის ფანქარი ბჭკუიალებით, რომელიც ძალიან მიყვარს და მართლა ძალიან გახარებული ვარ, რომ ბოქსში ამოვიდა. ასევე ამოსის ახალი ნუში სეტი, რომელიც სპეციალურად ამ ბოქსის გამომწერებლა მიიღეს პირველად. დევე ამოვიდა ლარიცის კონტურული სტიქი, ბედას სეტი, ვიშის ანტიასაკობრივი ფლუიდი, ჰაშორიო სტიკი, მისერაბული წყალი, ნიშერ მოას ტესტერები შხაპის გელი და ანის ლოსიონი.